პირველი იყო ჩემი ქონებები, რომელზედაც ისინი ალაპარაკდნენ, მეორე იყო ჩემი დამოკიდებულება მხედრიონთან და ასევე ჩემი სტატუსი თითქოს და მე ვიყავი კასირი მხედრიონის. სამწუხაროდ არ არსებობს სისხლის სამართლის კოდექსში მუხლი ცილისწამებისთვის და ისინი სისხლის სამართლებრივად ამისთვის არ აგებენ პასუხს და ეს მათ უკეთესად იციან და ამიტომაც თავხედობენ დღეს ეთერებში. მაგრამ არსებობს ბოდიშის მოხდის ფორმა და ამას მოვითხოვ აუცილებლად.